მაღაზიათა ქსელ აგროჰაბს, რომელმაც ფილიალი სულ ცოტა ხნის წინ ბათუმში გახსნა, მომხმარებლისთვის განსაკუთრებული შეთავაზება აქვს. საახალწლო სუფრა, ასე ქვია შეთავაზებას, რომელსაც უკვე მესამე წელია აგროჰაბი მომხმარებელს თავაზობს. ახლა შეგვიძლია ჩვენ ვნახოთ სიუჟეტი აგროჰაბის ბათუმის ფილიალიდან, როგორ ემზადებიან ბათუმის ფილიალში წინა საახალწლოდ და რა არის მაღაზიათა ქსელი აგროჰაბისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და შემდეგ უკვე სტუმარს უმასპინძლებთ. აგროჰაბმა მაღაზიამ, რომლის მთავარი იდეაც მომხმარებლისთვის ჯანსაღი და ნატურალური პროდუქციის შეთავაზებაა, 3 წლის თავზე მესამე ფილიალი ბათუმში გახსნა. ზღვისპირა ქალაქში ფილიალის გახსნა არატურისტულ პერიოდში გადაწყვიტეს, რადგან მაღაზიათა ქსელი პირველ რიგში ბათუმის მოსახლეობისთვის გაეცნოთ და შეეყვარებინათ. დასაწყისშივე იყო ჩანაფიქრში, რომ გაფართოება რეგიონებში დაიწყებოდა ბათუმიდან. ერთს არის მართლა უსაყვარლესი ქალაქი და ეხლა დაწყება, როდესაც არასეზონია, როდესაც შეუძლიათ მშვიდად მოვიდნენ, დაათვალიერონ, დააგემოვნონ და შეიგრძნონ თუ რას ნიშნავს აგროჰაბი. მაღაზიათა ქსელ აგროჰაბის იდეა დასაწყისიდან დღემდე ჯანსაღი და ნატურალური პროდუქტის მომხმარებლისთვის შეთავაზებაა. ბათუმის ფილიალი სულ 3 კვირის წინ გახსნეს, თუმცა უკვე შეიძინეს ერთგული მომხმარებლები. საკმაოდ საინტერესო პროდუქცია, ქართული პროდუქტებიც, იგივე ღვინის არჩევანიც, ბიოღვინოების და ქვევრით ღვინოების საკმაოდ კარგია. ფოტოშორის ძალიან მომეწონა, ძალიან ლამაზი მარკეტია და ბევრი ბიოპროდუქციები ვნახე. ამ 3 კვირის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ უკვე საკმაოდ შეიყვარეს ბათუმელებმა აქაურობა და რაც თავარია მიხვდნენ იმ განსხვავებას, თუ რა არის აგროჰაბის კონცეფცია, რა დგას ამ სახელის უკან, რა შინაარს ატარებს აგროჰაბი როგორც ესეთი. როგორც მომხმარებლები ამბობენ, აგროჰაბში შეძენილი პროდუქტი, ისევე როგორც მისი ინტერიერი და განლაგება მკვეთრად განსხვავდება სხვა მაღაზიებისგან. აგროჰაბში ცდილობენ, რომ ყველანაირი კომფორტი შექმნან იმისთვის, რომ მომხმარებელი მხოლოდ მოვალეობის მოხდის მიზნით არ მივიდეს საყიდლებზე. მაღაზიაში სპეციალურად ბავშვებისთვის განკუთვნილი პატარა ურიკებიც აქვთ. აგროჰაბს აქვს საკუთარი ფერმები, აქვს საკუთარი ქარხნები, მაგალითად ჩვენ ვამზადებთ საკუთარი ბრენდის ქვეშ რძის სხვადასხვა პროდუქტს. რძეს ვიღებთ მხოლოდ ფერმერებისგან. იგივე ხდება ხორცის ხილბოსტნეულის მიმართულებით. ჩვენთვის მომხმარებლის მოსვლა არ არის უბრალოდ მოსვლა საყიდლებზე, ეს არის ერთგვარი გართობა, გამოცდილება, თავგადასავალი, რომელსაც ოჯახი, ვთქვათ, ტრადიციად იქცევს. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებით მშობლებმა კომფორტულად იგრძნონ თავი. საბავშვო ურიკები, საბავშვო ეტლები, მართლა ძალიან დიდი გასართობია მათთვის და მისდევენ დედიკოებს და მამიკოებს და თავიანთ ურიკაში ცალკე აგროვებენ კვირის მარაგს. საახალწლო სუფრა, ასე ჰქვია შეთავაზებას, რომლითაც თბილისის მოსახლეობა მესამედ, ხოლო ბათუმის მოსახლეობა წელს პირველად ისარგებლებს. მაღაზიათა ქსელი მომხმარებელს მათ ნაცვლად იმ კერძების მომზადებას თავაზობს, რომელიც საახალწლო სუფრისთვის აუცილებელია. ჩვენ თავაზობთ წელს საახალწლო სუფრებს, რის საშუალებითაც ბათუმის მოსახლეობა განთავისუფლებული იქნება იმ ოჯახური რუტინისაგან, როგორც რაც არსებობს საერთოდ საქართველოში. შემიძლია თამამად ვურჩიო დიასახლისებს, რომ გემოთი ნამდვილად სახლში გაკეთებულის გემოა, უმაღლესი ხარისხის ნედლეულით არის დამზადებული, იმ დღის დამზადებული იქნება, რაც მთავარია და ცხელ-ცხელ გავატან სახლში. ჩვენ უკვე სტუმართან ერთად გიბრუნდებით. მაღაზიათა ქსელ აგროჰაბის მარკეტინგის მენეჯერი სალომე გველესიანია. ჩვენთან ერთად დილამშვიდობის სალომე. დილამშვიდობის, მიხარია. ბუნებრივია, გულხარია ნამდვილად შენი სტუმრობა. როგორი საჭირო თემით მოვიდა. ნამდვილად საჭირო თემა არის. მაყურებელს რომ ავუხსნათ, რას ნიშნავს საახალწლო სუფრა და საიდან მოდის ეს იდეა?
რა ტრადიცია? უკვე ტრადიციად იქცა ასე გამოდის. ესეც უკვე ტრადიციად იქცა, მესამე წელი ანუ აგროჰაბი 3 წლის ხდება და შესაბამისად ზუსტად პირველი ფილიალი მაშალგელოვანზე 26 დეკემბერს გაიხსნა, შესაბამისად, ნუ აი ყველაფერი ერთად დაბადების დღეც გვაქვს და ყველა ტრადიციის დასაწყისიც. და უკვე 2017 წლიდან დავიწყეთ საახალწლო სუფრების შეთავაზება. იქიდან გამომდინარე, რომ ნელ-ნელა საკვები ძალიან დიდ ნაწილს იკავებს ვთქვათ სუპერმარკეტების, ჰიპერმარკეტების ნაწილში. ვიფიქრეთ, რომ რატომაც არა, როდესაც არის საახალწლო ისტერია, მე სხვას ვერაფერს საშუალება. სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევ და რიგები ბაზარში, მარკეტებში ყველგან უწევთ დიასახლისებს სამსახურიდან თუმეტეს ხშირად ემთხვევა რომ საახალწლო დღე ვთქვათ 30-31 სამუშაო დღეც როგორც წელს და სამსახურის შემდეგ კიდე რაღაც საყიდლები, მერე მომზადება, მერე სახლის გენერალური დალაგება, ნუ რა ვიცი, რამდენ ერთს უნდა თულია რომ ყველაფერი მოასწრო ნამდვილად. გაიხარეთ თქვენ. ხო და აი ამ ყველაფერმა განაპირობა ის რომ შევქმნით ესე ვთქვათ ერთგვარი პაკეტი საახალწლო სუფრის სახით, 3 ტიპის სუფრა შევთავაზეთ მომხმარებელს, სამარხო, იმიტომ რომ ბევრი საშობაო მარხოს იცავს. შერეულიც იქნება ალბათ. უფრო თევზით დატვირთული, მეორე არის ტრადიციული საახალწლო სუფრა, რომელზეც აი ზუსტად ის კერძებია, რომელიც კონკრეტულად რა გითხრა, რა კერძებია? საიძე შეგვიძლია შევიდეთ და მოგშვიდდეს კი მინდა. შენ გახსნილი გაქვს და შეგვიძლია მაგის მიხედვით მე ნელ-ნელა ამ შემთხვევაში მაყურებელი ხედავს სამარხო სუფრას. კი ბატონო, რომელზეც სამწუთებში ვსაუბრობთ. და მესამე არის საახალწლო ნადიმი, რომელიც არის უფრო დატვირთული, უფრო მრავალფეროვანი და ესეთი სათხესას. ბაჟი არის? რა თქმა უნდა. ჩემი საყვარელი ბაჟი, საცივი ბაჟი, გოზინაყი, კურჭმაჭი. ყველაფერი რაც და რამდენ კაცია გასვლილი სალომე? რამდენ ეგ არის რაღაც პირველი კითხვა, რომელიც მოდის, ეცი რა არის პორციების მიხედვით, ეს არის დასტანდარტებული, რომ 5-6 კაციან ოჯახზეა გათვლილი. მაგრამ არ არის ისე, რომ ვთქვათ ჩვენ ერთი რაღაცა ვახშამი გავაწყოთ 31 დეკემბერს და ამით ვთქვათ არა, ძალიან ბევრი კერძია, ანუ ეს მოცულობაში ვთქვათ პორციულად არის 6 კაციან ოჯახზე აღებული, მაგრამ კერძების რაოდენობა იმდენად ბევრია, რომ პირველში სტუმრებსაც მიიღებთ და აი ვინც შეიძინა უკვე მართლა ეგ გამოხმაურება, რომ რაოდენობაზე გემოზე აი არ ველოდით, აი შეგიძლიათ ჩვენ სოციალურ ქსელში Facebook-საც გადაავლოთ თვალი კომენტარებს და თან ისეთი მზარდია ყოველწლიურად შეკვეთების რაოდენობა, რომ ესეც გვაძლევს სტიმულს, რომ ესე იგი შესაძლებელია რომ ეფექტურად ნუ ესე ვთქვათ ის სკალათა რასაც თავაზობთ მომხმარებელს რომ მომხმარებლის სრულისამებრ შეიცვალოს. არა, აი ნახეთ როგორ გავაკეთეთ იმის გამო რომ აი ეს სურვილები რაღაცა სულ სხვა მიმართულებით არ წავეყვანეთ და რაღაცა ჰიპერმარკეტის რაღაცა კონცეფციას არ გავცდენილიყავით, დასტანდარტებულია სამი სუფრა, მაგრამ არის ვთქვათ იქვე საიძე ექსტრა ჩამონათვალი, რომლიდანაც შეგიძლიათ დამატება, მაგრამ თვითონ სუფრის ასე ვთქვათ ცვლილება არ შეგიძლია. დამატებით გამოვიტანეთ ვთქვათ ისეთი როგორც არის გოჭი, ზუთხი, იმიტომ რომ გოჭი როგორ არის ცდერ 6 ნაჭერი ვთქვათ რომ ჩადო, აი ხო, გოჭი არის რაღაცა ყველასთვის ისეთი რაღაც საახალწლო სუფრაზე რაღაც კლიანის არ ვიცი ეს უფრო საკრალური. აი როგორც დიდი კერძი რო ისე მოდის. და ნუ ბევრი აქედან ამატებს ნამცხრების ასორტების დამატება შეუძლიათ ვთქვათ ჩურჩხელების, გოზინაყის, შოთისპურების და ეს შოთისპურის რიგებში დგომა მე მე თან ვუყურებ და დამიჯერეთ რომ დასამატებელი არაფერი არ არის, მე ნადიმი ავირჩიე უკვე. ნადიმი აირჩიე. კაი, მოგეთ როგორ ხდება არჩევა? ახლა მაყურებელმა იცის რა თქმა უნდა და საქმის კურსია, მაგრამ უფრო მეტი დეტალი რომ მივაწოდოთ, სრული ინსტრუქცია რომ მივცეთ. ხო, სრული ინსტრუქცია შედიან ჩვენს ვებგვერდზე, მანიკა გასაგები აირჩიე, თუ აირჩიე ნადიმი, მიდი. ნადიმი რომელია ყველაზე ესე იგი აგროჰაბის ოფიციალურ ვებგვერდზე შევდივართ, რომელიც არის agrохab.gi. კი ბატონო. სანამ მანიკა გაერკვევა საიტზე, ერთი მნიშვნელოვანი რაღაცას მინდა ხაზი გავუსვა, რითია კიდევ კარგი, ახალ წელს გვახასიათებს ცოტა არანორმირებული შესყიდვები,
განსაზღვრა იმის თუ რამდენი გვჭირდება, როგორ გვჭირდება და ძალიან ბევრი საკვები იყრება შემდეგ. და აი აქ ჩვენი შეფზარეულები მთელი წელი ზუსტად ამაზე მუშაობენ, ფიქრობენ, რომ იდეალურად მოარგონ ამ დღეებს, თუნდაც კერძების რაოდენობა და თუნდაც კერძში პორციის რაოდენობა, რომ არ იყოს აი ეს რაღაცა ზედმეტი, რაც ხშირად არის ხოლმე სადღესასწაულო დღეებში. მე მაყურებელს მინდა ავუხსნა. ავირჩიე, კი ბატონო. მაყურებელი ხედავს ეკრანზე. კონკრეტული მენიუ ფასს არ დავასახელებ. მაყურებელი კი ხედავს ეკრანზეც. ვირჩევ თარიღს, რომელ რიცხვში მინდა რომ მოვიტანონ, მაგალითად კი, ავირჩევ უკვე ჭავჭავაძის ფილიალი, ავირჩევ 30 რიცხვს. კი ბატონო, აი გვერდზე მანიკა ნახე აწიე. აწიე და აი ეს ექსტრა კერძებიც გამოჩნდა. აი აქ შეგვიძლია დამატებით ავირჩეთ. აი ტრადიციული სუფრის ჩამონათვალი, რა ვიცი, შეგვიძლია წავიდე. აი ნამცხვრის ასორტს დავამატებ. ჯერ იცი რა, ის შენს არჩეულ მენიუში უბრალოდ ნადიმი აირჩიე, ხო? ამ შემთხვევაში ტრადიციული სუფრა ავირჩე, მომეწონა. აი რა შემადგენლობაა, ხო? მე დამაინტერესა. ყველის ასორტი 650 გრამი, იმერული სულგუნი, შებოლილი სულგუნი და ასევე ნადუღი სულგუნის ფირფიტებში. კიტრი და პომიდრის ნაკრები 700 გრამი. ფხალის ასორტი, სალათი ოლივიე, ქათმის სალათი ბოსტნეულით, გოჭის კუჭმაჭი, ნეგზით ჩემი საყვარელი გოჭის. ჟავის ასორტი, ზესდის ხილის ასორტი, ლაბი 850 გრამი, საცივი ინდაურის, ბაჟე, ტაბაკა შემწვარი, კალმახი შემწვარი, მაყრის соуსი, ტყემალი ყვითელი, მაცადე. აქ უნდა გაგვეშალა და თან ვანახებთ მაყურებელსაც და შევაფასებთ. კი ბატონო, ტოლმავაზის ფოთოლში საქონლის ჩაშუშული, იმერული ხაჭაპური, ლობიანი. გოზინაყი, იცით რა არის? ანუ მე როგორც ხვდები, არის სრულყოფილი სუფრა. ახლა რომ ჩამოთვალა, არც ერთი კერძი არ გამოსცემდა, რომელიც არის ნახე სალო, დამატებით შეგიძლია აირჩიო, თქვა ნახევარი გოჭი, მთლიანი გოჭი, ზუთხი შემწვარი. აი, ახლა ვამატებ ჩემსავით ნებისმიერ შემთხვევაში შემწვარი კარტოფილი თუ გიყვართ, ბოლო-ბოლო დაამატებთ. დავამატებთ. კი, ნამცხვრის ასორტი დავამატე. აჰა, კაი, ორს დავამატებ, მაინც ნამცხვარი გვიყვარს, დესერტი. სამარხოსაც დავამატებ, იმიტომ რომ ბევრი სტუმარი მარხულობს. კი ბატონო. ჩირის ასორტიც, ოჰო, როგორ მიყვარს. ზუსტად. ხილის ასორტი არ მინდა, ხილს სახლში დავჭრი. ჩურჩხელა მინდა. ერთამეს აკეთებს სახლში ხილს ჭრი. მე მგონია რომ მანიკასთვის შეიქმნა აგროჰაბი. მანიკასთვის და კი, და ძალიან გოჭსაც დავამატებ. აუცილებლად ბოლოკით. კი, ნამდვილად ასე. კაი, ავირჩეთ და ვუთითებთ დროს მივუთითებთ ფილიალს, საიდან გვინდა წაყება ბათუმიდან, თბილისით, ჭავჭავაძის ფილიალიდან თუ მარშალგელოვანიდან და თქვა როდის გვინდა, იმიტომ რომ ზოგს სურჩევნია წაიყოს 31-ში, 30-ში, პირველში, საშობაოდ, 14 იანვრისში ჩათვლით, შეუძლიათ მივუთითო ნებისმიერი დღე. მეგობრებო, უკვე კიდოს უნდა დავაჭირო, აი მე ხوار დავამატებ. ხო, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, ასევე სახლში მიტანასთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ 31 არის სრულიად გადატვირთული მოძრაობა, ამდენი ასეული ჩანთის მიტანა საკმაოდ ჭირს. თან ჩვენი ესეთ საკურიერო მომსახურება ხო არ გვაქვს, უნდა რაღაცა დავკონტრაქტდეთ სხვასთან და აი სადაც ხარისხს პასუხს ვერ გვაგებთ, იქ ძალიან გვიჭირს რისკის გაწევა, მით უმეტეს რომ რამდენიმე საათი თქო ავტომობილში იყოს ეს საკვები არ არის რეკომენდირებული და გვირჩევნია რომ აი ეს სერვისი გამოვაკლოთ, მაგრამ სამაგიეროდ დარწმუნებული ვიყოთ, რომ ადამიანი რომ მოვა, მის თვალწინ ვალაგებთ ამ ჩანთებს, იცით ჩვენი ჩანთებიც. კი ბატონო. მრავალჯერადი გამოყენების, საჩუქრად მოყვება ამ სუფრებს და გავატანოთ სახლში და მშვიდად ვიყოთ, რომ ყველაფერი ისე წაიღო, როგორც საჭირო იყო, თქვა არ მოხდა რაღაცა რადგან მაღალ ხარისხს ვსაუბრობთ, აუცილებლად ამ თითოეული პროდუქტის შემადგენლობაზეც უნდა ვისაუბროთ. ხორცი, რძის პროდუქტი, ავხსნათ, რომ ყველაფერს ამზადებთ თქვენ, გაქვთ სპეციალური ნედლეული არის ძალიან მნიშვნელოვანი და ინგრედიენტები რასაკვირველია, რატომაც არის რომ ვამბობთ აგროჰაბის გემო არის სახლში დამზადებულის გემოზე და ნედლეული რომელიც გამოიყენება თქვა იგივე სახალხო სუფრაში და იგივე ყოველდღიურად ჩვენს კულინარიის ხაზში არის 100%-ით ახალი, ნატურალური და საუკეთესო. რამდენადაც შეიძლება იყოს საუკეთესო. ნამდვილად ხორცი გვაქვს საკუთარი ფერმები, იგივე თქვა ფრინველის ცალკე
მსხვილფეხა ცხოველების ცალკე. მეურნეობაც გა. ძალიან დიდი და გავზარდეთ წელს ჩვენი რძის პროდუქტების გადამამუშავებელი საწარმო. რძესაც კი თვითონ რა რძესაც ვიღებთ, იმასაც ძალიან იმაზე ქცევა, იმხელა ყურადღება, არ ვიყენებთ შეგროვილ რძეს, როგორც თქვა წესად, როგორც წესი იყენებენ ხოლმე, ჩვენ მხოლოდ ფერმერულ რძეს ვიღებთ, რაც ნიშნავს, რომ სრული პროცედურის და წესის და დაცვებით მოდის რძე ჩვენამდე. და გვაქვს სტაბილურად ერთი ცხიმიანობა. აი ამასაც ყველა წრუმას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა საბოლოო პროდუქტის მიღებაში. შესაბამისად, თქვა ჩვენი მაწონი, არაჟანი, ხაჭო თუ ყველის 80-მდე სახეობა გვაქვს სრულად 100%-ით ნედლი რძის გამზადდება, შემოწმებული ჩვენივე ლაბორატორიაში და შემდეგ უკვე დახსეც მრავალჯერადად გადამოწმებული. მე აგროჰაბში შეგერგება. კი ბატონო, ხილი და პოსტნეულის ყოველდღიურად ვამოწმებთ ნიტრატების შემადგენლობაზე, ხო, აი რაღაცა არ ხვდება დახსე პროდუქტი, რომელიც მაღალ ნიტრატიანია. შესაბამისად, აი ყველა მიმართულებით, რომელიც აგროპროდუქტებს ეხება მით უმეტეს, ახლა შეიძლება მაყურებელს კითხვა გაუშვეს, რა თქმა უნდა, კოკა-კოლაც იყიდება და რაღაცა სხვა პროდუქტებიც, მაგრამ აგროპროდუქტების ნაწილში, აი ბაზრის პროდუქტების ნაწილში, სადაც ჩვენივეა ეს წარმოებები, მაქსიმალურად არის გარანტირებული ხარისხი და ვნებლობა და გემო. და შესაბამისად მომხმარებელი არის მშვიდად და იცის რას მიირთმევს და ბავშვებს და შვილებს რას ბავშვებს ხო აი ერთ საუბრის ბოლოს მაყურებელს გაუსინჯავს, მე უკვე თვითონ გემოთიც სასწრავს. ნამდვილად ასია. და საუბრის ბოლოს მაყურებელს ვუთხრათ, რომელ რიცხვამდე შეუძლიათ, რომ შეუკვეთონ საახალწლო სუფრა, რაზეც ამდენი ვისაუბრეთ. საახალწლო სუფრების შეკვეთების მიღება ხდება 27 დეკემბრის ჩათვლით, 28 დეკემბრიდან 31-ში ვისაც უნდა წაყება ოღონდ მხოლოდ ის სუფრები. ვისაც 31-ში უნდა გატანა, ჩვენ გვჭირდება მომზადება, შესაბამისად 27-ში იხურება შეკვეთების მიღება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ თქვა თქვენ საშობაოდ გინდათ ან ბედობა მაშინ უნდა შეგვუკეთოთ სუფრა უბრალოდ ერთი დღით ადრე, ანუ 24 საათით ორი ადრე ახალი წელი რო გვაქვს. ორი ახალი წელი, როგორც ველით ახალი წლისთვისაც იგივენაირად მოქმედებს, ასევე ბანკებს აქვს საქართველოს ბანკს და TBC ბანკს განსაკუთრებული შეთავაზება სოლო მომხმარებლისთვის და სტატუს მომხმარებლისთვის და თქვენ კონსიერჟებს უნდა დაუკავშირდეთ TBC-ის შემთხვევაში და კი მიიღებდით წერილობით შეტყობინებებსაც, ძალიან კარგი შეთავაზებები აქვს და თუ ხართ მომხმარებელი გაეცანით. რა კარგი. კი ბატონო და მოკლედ 27-ის ჩათვლით ვიღებთ შეკვეთებს 31-ზე. 31-ზე. კი ბატონო. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ასეთ საჭირო საქმეს აკეთებ და რას მთავარია ზრუნავთ მომხმარებელზე და ბუნებრივია ეს გამოიხატება თქვენი მომხმარებლის რაოდენობაზე და იმაზე, რომ თქვენ მომხმარებელი გენდობათ და ეს ძალიან კმაყოფილება. და კმაყოფილებაზე ბუნებრივია და წარმატებებს გისურვებთ. მე უკვე შევუკვეთე ჩემი სუფრა და გელოდები. ფეხებზე გადაიდო. ჩვენ შევუკვეთოთ შემდეგში. კი, აუცილებლად. 7-მდე გვაქვს დრო. 27-მდე დრო. მოკლედ მადლობა. სალმე, უღმესი მადლობა. მადლობა. ასევე